საქართველოში 2015 წლიდან 2022 წლამდე დაქირავებით დასაქმებულთა ნომინალური ხელფასი 76.8% გაიზარდა. თუმცა ინფლაციის გათვალისწინებით იმავე პერიოდში ხელფასების ზრდამ მხოლოდ 17.6% შეადგინა. PMC-ის მიხედვით მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა 2015-დან 2022 წლამდე 34.7% იყო, რაც ორჯერ აღემატება ინფლაციაზე მორგებული ხელფასის ზრდას. PMC კვლევითი ცენტრის ანალიზით ეს იმაზე მეტყველებს, რომ საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა პროპორციულად არ აისახებოდა მუშახელის ხელფასებზე. მოდი სანამ ჩემს შემდეგ სტუმარს მოუხმობ, გავისაუბრები მანამდე მოვისმინოთ ბიზნესის ხმაც. ყველაფერი ჩვენთვის დამოკიდებულია იმაზე, იგივე რაფასად იმპორტირებული პროდუქტი რაფასად შემოვა. ხშირად არის ხოლმე, რომ აი ესეთი საგარეო ვაჭრობის თემები ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენს შიდა ბაზარზე, არსებულ სიტუაციაზე. თუმცა არის მეორე გარემოება, რომელიც უკავშირდება პროდუქციის მოყვანის პროცესში გაძვირებულ საბუნებო საშუალებებს, მომსახურებას, გაძვირდა მომსახურება, გაძვირდა ფერმერისთვის გადასახადები, კომუნალური წყლის და ასე შემდეგ. რაც საერთო ჯამში თვითგირებულებაზე აისახება. აი რაღაცა ეხა ამასიათი იყო ეს ცოტა კარგი პერიოდი, როდესაც თვითონ დოლარი დასტაბილურდა, ლარი დასტაბილურდა დოლართან მიმართებით, მაგრამ აბსოლუტურად არანაირი არაფერი არ გვიგზნია რა ჩვენ როგორც კვების ობიექტს ყოველ შემთხვევაში. პანდემიის შემდეგ ფასები ძალიან გაბერილი იყო და პანდემიის შემდეგ დაწყებულ ბიზნესისთვის ეხა უკვე ისე შემცირებულია, რომ შემდეგ ძალიან დიდი, ანუ მე ძალიან კარგად ვატყობ, იმიტომ რომ თქვა ზოგადად ზეთი თუ ღირდა 20 ლარი, ეხა ღირს 8 ლარი რა, ანუ ეგეთი განსხვავება არის. ჩემთვის ძალიან ის არის, მაგრამ მაინც არასტაბილური არის. დღეს რო რაღაცა სიყიდი, რაღაცა X-თან ხარ, ხოლ შეიძლება 3X-ად იყიდო და ასე შემდეგ. და ძალიან ცვალებადია და ვერასდროს ვერ ხარ წყარად ამის გამო რა. უნდა დასტაბილიზდეს იმპორტირება სხვა ქვეყნიდან, იმიტომ რომ რეალურად როდესაც დოლარი ხოდა უფრო დაბლა იქნება, შესაბამისად ფასი არ უნდა გაიზარდოს, არამედ ფულებსაც დომი უნდა გახდეს, თუმცა არ ვიცი რატომ ხდება ესე, რომ თქვენთან პირიქით ხდება. შესაბამისად ჩვენი მხრიდან ვერაფერი ვერ მოხდება, თუ ეს არ დასტაბილდება თვითონ ზოგადად ქვეყანაში, იმიტომ რომ რეალურად არ ამატო ფასი თქვენთან, არამედ ნებისმიერ პროდუქტთან მიმართებაში აისახება. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ ჰამო არ არის მასური წარმოების კომპანია და იყენებს 100% ნატურალურ მასალებს, შესაბამისად ადგილობრივად ამ მასალების მოპოვება საკმაოდ რთული არის, ამიტომ უწევს იმპორტირება მამებელი ქვეყნებიდან. მიუხედავად იმისა, რომ რეალურად დოლარის ფასი საკმაოდ დავარდა, მაგის მიუხედავად ქსოვილებთან მიმართებაში ფასი არ შეცვლა პირიქით, ბევრად უფრო ძვირი გვიჩნდება ახლა იმპორტირება თურქეთიდან, ეს იქნება გამბაჟება, თუ ნებისმიერი სხვა ნიუანსი, რაც იმპორტირებას ჭირდება ჩვენს ქვეყანაში. გამომდინარე აქედან შესაბამისად თვით ღირებულება პროდუქციის წარმოების გაცილებით მაღალია დაახლოებით ბოლოს ამთვის პერიოდში, ვიდრე თქვათ ეს ახალი წლის დასაწყისამდე იყო. ეხლა რაც შეეხება ძირითად პროდუქტებს, საკმაოდ აქტიური კომუნიკაცია აქვს ჩვენ რიტეილ სექტორთან და რა თქმა უნდა მაქსიმალურს ვაკეთებთ, რომ პირველ ეტაპზე აქციების ხარჯზე და შემდეგ უკვე მინიმალური ფასნამატით მივაწოდოთ ეს პროდუქცია და რიტეილ სექტორმაც მინიმალური ფასნამატით გაყიდოს. ანუ ის საშუალებაც არის. თუმცა აქ ვთქვათ ის ფაქტორი, რომ ისე მკვეთრად არ არის გაიაფებული, როგორც ეს იყო 2 წლის წინ და 3 წლის წინ, ნუ ცალცახა ის ესე ვერ მოხდება. თუმცა ბაზარს მიყვებით, ბაზარი არის საკმაოდ კონკურენტუნარიანი და კონკურენტუნარიან ბაზარში, სადაც თქვა ერთგვაროვან პროდუქტს ყავს, თქვა რამოდენიმე მოთამაშე, თქვა არა 2 და 3, არამედ რიგ შემთხვევაში 15-20 შეიძლება იყოს, აქ ძალიან ისეთი ზედმეტი არის ალბათ ლაპარაკი იმაზე, რომ თქვა ვიღაცას ხელოვნურად შეიძლება კონდეს ფასები გაზდილი. მათ შორის ერთ-ერთი ძირითადი მიზეზიც თქვათ ლარის ესეთ კვეთრ გამყარებასთან და დასტაბილურებასთან ერთად რატო არ მოხდა მკვეთრად ფასების კლება, ანუ თქვათ ის ბიუჯეტი, რომელიც კომპანიებმა ნახეს პირდაპირ პროპორციულად ვიტყოდი გადაპორტირდა სახელფასო ბიუჯეტში, იმიტომ რომ ხელფასები მკვეთრად არის გაზრდილი ჩვენ სექტორში დაახლოებით 25-30% და რა რეალობას რასაც უყურებთ, ალბათ ამ ეტაპზე ესეც არ არის საკმარისი და კიდე მოუწევთ კომპანიებს გადახედვა სახელფასო პოლიტიკის და
სოსო ბერიკაშვილი მიერთდება სტუდიაში. მოგესალმები სოსო. გილოცავ პირველ რიგში საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და მადლობა. მოგესალმები, მეც გილოცავ და გულოცავ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ვისურვოთ, რომ ნამდვილი დამოუკიდებლობა ქონოდეს უფრო მეტად რეალური და ხელშესახებ. კი ბატონო, აუცილებლად. სოსო, აი გუსმენდით ჩვენ ახლა ბიზნესის ხმას, სანამ შემოვიდოდით ეთერში და შენც უსმენდი ბიზნესის ხმას. რამდენად დამაჯერებელი არის არგუმენტები, რასაც ვისმენთ ბიზნესთან, ბიზნესისგან და რამდენად გასაგებია ეს არგუმენტები მომხმარებლებისთვის, იმიტომ რომ ფაქტი არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ინფლაციის დონე ჩამოცდა 3%-იან ნიშნულს, მაყურებლები მაინც გვირეკავენ, მაინც გწერენ, მაინც გვთან გავენ სოციალურ ქსელებში და გვთხოვენ, რომ ავხსნათ აი ამ მაღალი ფასების ინერცია საქართველოში. ხო. მე მესმის ბიზნესისაც ამ შემთხვევაში და მესმის ხალხისაც. ბიზნესი მხარეა და თავის სათქმელს ამბობს. ხალხი ელოდება ფასების კლებას. რაც მოხდა კიდე ზოგიერთ პროდუქტზე მართლა. ოღონდ ისეთ პროდუქტებზე, რომელზეც ძალიან გაძვირებული იყო ფასი, ზეთი ახსენეს კიდეც. ეხლა ერთი მომენტი კიდე, რომ ჩვენ რაცა საუბრობთ ინფლაციის შემცირებაზე, ან ინფლაციის შემცირება ხო შედეგია, ეგ არის რეალობა, რაც არის, დავთვალე და გამოვიდა, რომ ბოლო თვეში წლიური ინფლაცია გვაქვს 2.7%, რაც იდეალურთან მიახლოებულია ჩვენთვის, მაგრამ გვინდა რომ კონდეს. ოღონდ 2.7% ინფლაციაც ფასების გაიაფებას არ ნიშნავს. კი, წინა თვესთან შედარებით მცირე გაიაფება ჰქონდა და ეგ მოხდა კიდეც რაღაც პროდუქტებზე. იმის თქმა მინდა, რომ მიუხედავად ლარის გამყარებისა, ბოლო კვირებს თუ არ ჩავთვლით, ხელი წლის განმავლობაში პრაქტიკულად ლარი მყარდებოდა. მიუხედავად ლარის გამყარებისა, ჩვენ საერთო ჯამში დეფლაციასთან არ გვაქვს საქმე, ანუ ფასების შემცირებასთან. ჩვენ ჯერჯერობით რასაც ხედავთ, არის შენელება ფასების ზრდის ტემპის, შეიძლება საერთოდაც გაჩერდეს, ნული იყოს, ოღონდ გაიაფებას არ ნიშნავს ეგ. კი, ამ მთელ სამომხმარებლო კალათაში რაღაც პროდუქტზე ფასები შემცირდება. რაღაცაზე შეიძლება გაიზარდოს კიდეც და საბოლოო ჯამში მივიღეთ აი ეს 3%-თან მიახლოებული ნიშნული წლიურში, რაც ქონდა. ამიტომ ხო, ყველაფერზე ესე ფასები ვერ გაიაფდება და თან მით უმეტეს საუბარი იყო ასევე იმაზე, რომ ვერ მივა იმ ნიშნულამდე, სადაც იყო 2 წლის წინ. ანუ ამ 2 წლის განმავლობაში უზარმაზარი ინფლაცია ჰქონდა. ბოლო 2 წლის განმავლობაში ფასები გაიზარდა ძალიან, ანუ ჰქონდა 12, 13, 10% საშუალო 2 წლის განმავლობაში, ხო? იმ ნიშნულს ვეღარ დაუბრუნდება. უბრალოდ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ მეტად აღარ გაძვირდება. იმიტომ რომ ხო, ბიზნესსაც დაჭირდა ხარჯების გაზრდა მათ შორის. ეს დროში შეიძლება რაღაცა აცდენაში იყოს, ანუ ერთმა კომპონენტმა მეორეს გაუსწროს, მაგრამ იქ დასაქმებულებსაც გაეზარდათ ხარჯები, იმათ ჭირდებათ მეტი ხელფასი. მეტი ხელფასი რო ჭირდება, ბიზნესსაც გაეზარდა ხარჯი და ვეღარ გააიაფებს. ეგრე მარტივად. მესმის, ეს არის სპირალი, რაზეც საუბრობს ხოლმე ეროვნული. ეგ არის სპირალი და ეროვნული ბანკი. შემთხვევაში თუ კი პროდუქტიულობა არ ეწევა, ხო? აქ არის ეს მთავარი. ხო, პროდუქტიულობა არის მთავარი და ეროვნული ბანკის მიზანიც ის არის, რომ ეგ სპირალი იყოს, ოღონდ ინფლაცია უნდა იყოს უფრო დაბალი რა. კი, და ეს PMC-ის კვლევა მოვიყვანე მე შესავალში შენთან საუბრის და ეს კვლევა ამბობს, რომ 2015 წლიდან 2022 წლამდე დაქირავებით დასაქმებულთა ნომინალური ხელფასი გაზრდილი არის 76.18%-ით, მაგრამ ინფლაციის გათვალისწინებით იგივე პერიოდში ხელფასების ზრდა გამოდის მხოლოდ 17.6%-ით. მაინც გამოდის. საშუალო ხელფასის ზრდა მაინც გამოდის, ხო? ოღონდ არა იმხელა რა უმხელ ცერჩეხებს ჩანს. და თქვათ ინფლაციის გავლენაც ჩანს ამ შემთხვევაში. ინფლაციის გავლენაც ჩანს, ცხადია, ხო? ინფლაციის გავლენა ჩანს, ამ ეგ ეფექტი არის ერთ-ერთი, რაც თქვი, რომ ფასები თუ გაიზარდა, დასაქმებულებს დაუშვათ ჭირდებათ მეტი ხელფასი და დასაქმებელი სიძულებული რომ გადაგხოვოს მეტი ხელფასი. მაგრამ მანდ არის ერთი მომენტი კიდე, ბოლო წლებია უკვე საქსთან დაიწყო
ხო მედიანური საშუალო ხელფასი გამოქვეყნება და ამ სტუდიაში სხვა შორის საუბრობდით ზუსტად მაგაზეც. სამწუხაროდ მედიანური ხელფასი კიდე უფრო ნაკლებად არის გაზრდილი ვიდრე საშუალო ხელფასი. ეს იმას ნიშნავს, რომ მაღალანაზღაურებადი პირების ხელფასები გაიზარდა უფრო მეტად ვიდრე საშუალო და დაბალანაზღაურებადი ხელფასები. ამიტომ არის ხალხშიც უკმაყოფილება მერე, იმიტომ რომ რაოდენობრივად დაბალანაზღაურებადი ბევრი არის უფრო იმ საშუალოში, ხო, და იმათ ცხოვრება არ გაუმჯობესდა და რომ ხედავენ ამ საშუალო ხელფასს, რაც არის ოფიციალური სტატისტიკით, მაგაზე ბრაზდებიან სამართლიანად, იმიტომ რომ აღქმის დონეზე ეგრე, იმიტომ რომ ადამიანთა უმრავლესობას ბევრად დაბალი აქვს ხელფასი, ეგ არის რეალობა. ამიტომ იმ საშუალოში კი, რა თქმა უნდა, ადეკვატურია და სწორია ინფლაციის გამორიცხვა, იმიტომ რომ ინფლაციას თუ არ გამორიცხავთ, ნომინალური ხელფასის ზრდა საერთოდ არაფერს არ ნიშნავს. ან თუ მე ორჯერ მეტი თუ მაქვს ხელფასი ვიდრე შარშა მქონდა, მაგრამ პროდუქცია სამჯერ ზურიღირს, რისი ყიდვაც მინდოდა ვეღარ ყიდულობ იმდენს, არაფერი არ გამზდია სინამდვილეში, შემიმცირდა რეალურად, ხო? ამიტომ ინფლაციის გამოკლება გვაძლევს რეალურ შედეგს. რეალური შედეგი მაგ კვლევის მიხედვით არის ის, რომ ამ დემი წლის განმავლობაში 8 წლის, ხო, რა გამოდის 7 წლის, ან 7-8 წლის განმავლობაში გაიზარდა 17% ხელფასები. კლიურად გამოდის 2%, არაფერი არ არის რეალური ზრდა და მაგ რეალურ ზრდაშიც რამდენად აისახა ეგ მოსახლეობაზე ზოგადად საკითხავია, იმიტომ რომ მაგ რეალურ ზრდაში საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ მაღალანაზღაურებადი ადამიანების ხელფასი უფრო გაიზარდა, რაც რაოდენობრივად ცოტა არის და ეგ ადამიანთა ბევრ რაოდენობაზე გავლენას ვერ ახდენს. ინკლუზიურობას, რასაც. ხო, აი მაგას გულისხმობ. კი, მესმის. ერთი არის, რომ ვთქვათ, იზრდება ეს ფასები. მეორე არის, რომ რა პოლიტიკა უნდა კონდეს, ვთქვათ, საქართველოს ეროვნულ ბანკს და მთავრობის ეკონომიკურ გუნდს ამასთან მიმართებით, ხომ? და ჩვენ ვხედავთ, ვთქვათ, პრემიერის გზავნილები როგორია, რომელიც პირდაპირ ან ირიბიგზით ფასების კონტროლისკენ არის მიმართული, ხომ? ბოლო პერიოდში სულ ეს განსაკუთრებულ წამლებზე ითქვა მსგავსი. ჩემი აზრით, ჩემი ძალიან მყარი პოზიცია არის ამასთან დაკავშირებით, რომ ფასების კონტროლის სიგიჟე არის, გვინახავს მსგავსი გამოცდილებები არსებობს. ზოგიერთ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება იყოს ეფექტური, მაგრამ ეგეთი მიდგომა არასწორია. სახელმწიფოს ფუნქცია არის ის, რომ კონკურენცია უზრუნველყოს, ანუ ჯანსაღი კონკურენცია უზრუნველყოს და აი ერთ-ერთი იუაჭყონი ამბობდა, ხმით თუ სწორად ვიცანი, რომ კონკურენცია როცა არის დიდი, ეგ თავისთავად გამოიწვევს ფასების შემცირებას იქ, სადაც ეს შესაძლებელია. და თუ არ არის კონკურენცია და გვაქვს ჩვენ ზოგიერთ სექტორში სერიოზული ეჭვები იმასთან დაკავშირებით, რომ ოლიგოპოლიური არის და ხელოვნურად ხდება ამის დაჭერა, მაგ შემთხვევაში რაც არ უნდა ჭერი დაუწესო, ის კიდე ფასების ჭერის დაწესება ბევრ გვერდით შედეგს გამოიწვევს. შეიძლება რაღაც დეფიციტი შეიქმნას ზოგიერთ პროდუქციაზე და სხვა შორის მე არასთან სულ ახლოს ვიყავი რაღაცნაირად ოჯახიდან გამომდინარე ფარმ ბიზნესთან და ამდენი დეფიციტური წამალი მე არ მახსოვს მაგალითად. არ ვიცი ხა ეს კონკრეტულად რისი ბრალი არის, მაგრამ თუ ამას სისტემური სახე ექნება, შეიძლება რაღაცა დასკვნების გამოტანის საფუძველიც ქონდეს. ამ იმის თქმა მინდა, რომ ხელოვნურად საფასო ჭერის დაწესება ეფექტური ვერ იქნება რა. ვერ იქნება, იმიტომ რომ მინიმუმ დეფიციტს წარმოშობს და ასევე ბევრ არასწორ რაღაცას. მთავარი არის, რომ ჯანსაღი კონკურენცია არსებობს. აი ეგ არის სახელმწიფოს როლი. ეგ არის სახელმწიფოს როლი, ეგ უნდა გააკეთოს, რომ კონკურენცია არსებობს და ხელოვნური შეზღუდვები და ხელოვნური ბარიერები არ უნდა არსებობს, რაც იგივე ფარმაცევტულ ბიზნესში ყოველთვის არსებობდა. არაადეკვატურია და არასწორია, რომ დაუშვათ ევროპული აკრედიტაცია თუ აქვს წამალს, ჩვენ კიდევ თხოვდეთ აკრედიტაციას და ხელოვნურად ზღუდავდეთ. მე იქ სახელმწიფო ერევა, მე ამ ყველაფერს ხარჯი აქვს და ამისი
ამის ამ ხარჯის გაწევა მსხვილ კომპანიებს, მსხვილ მოთამაშეებს შეუძლია და ეს უკვე ქმნის მერე რაღაცა ოლიგოპოლიას ან მასთან მიახლოებულ წარმონაქმნებს და მერე ამათ უკვე შეუძლიათ ფასების კონტროლი. არა ისე რომ დაურეკონ და გააკონტროლონ მაინც და მაინც ოლიგოპოლია ეგრე მუშაობს, ან ორივე ინტერესშია რომ დაიჭირონ რაღაც ფასები და ქონია ეგეთ შემთხვევებიც. ამიტომ კონკურენცია არის გამოსავალი ჩანსაყი, მარტივი კონკურენცია. აი რა როგორ ფიქრობ, აი მთავარ დასკვნად ჩვენი მაყურებელი დღეს აი ამ ჩვენი გადაცემიდან, იმიტომ რომ შენთან პრაქტიკულად თელ გადაცემას ვაჯამებ, ასე გამოვიდა, აი რა დასკვნას გამოიტანს, მიიღო ჩემმა მაყურებელმა მკაფიო პასუხი იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება დღეს ფასებთან მიმართ და შენ როგორც მომხმარებელი სოსო, აი გულწრფელად რომ მითხრა, არ გითხრა ამს ზოგჯერ რა არის ახლა ეს ფასი ხო, ანუ ეს ამაზე იაფად თქვა ევროპაში რაღაც მინახავს ხო, აი ზუსტად ეს მართება ჩემს მაყურებელს. გასაკვირველია, მაგრამ მანდაც და სახელმწიფოსაც და ექსპერტებს თუ რა მედიას და ყველას ალბათ მოეთხოვება რომ არ შექმნას არასწორი მოლოდინები რა. ცხადია ამ მედიას არ ეხება, ან არც კონკრეტული არავინ მიგულისხმე ამ შემთხვევაში. ზოგადად საუბრობ იმაზე, რომ აი როცა ჩვენ საუბრობთ, რომ როცა საუბრობთ ხოლმე, რომ დავუშვათ მომავალ წელს უფრო ნაკლები იქნება ინფლაცია, ვიდრე წელს იყო, ხალხს მოლოდინი უჩნდება, რომ ფასები შემცირდება რა, და ეგრე არ არის. ანუ უფრო ნაკლები ინფლაცია ნიშნავს, რომ ფასების და გაგრძელდება ოღონდ უფრო ნაკლები ტემპები, და ამიტომ მანამდეც, როცა ლარი უფასურდებოდა და ყველაფერი ინფლაცია ბრალდებოდა პირდაპირ ლარის გაუფასურებას, მე რა თქმა უნდა ხალხში მოლოდინი ჩნდება, რომ გამყარდა ლარი, მაშინ და სიამდვილეში არც იმ მხარეს იყო ცალსახად ერთი კომპონენტი და არც მეორე მხარეს არის. ხო, რა შეეხება იმას, რომ ზოგიერთი პროდუქცია ევროპაში უფრო იაფი არის ნამდვილად და იქ შემოსავლები გაცილებით მაღალი არის ვიდრე ჩვენთან, ეგეც ფაქტია. სხვადასხვა მიზეზები არის, აი მართლა ბევრი სხვადასხვა მიზეზი შეიძლება იყოს. ზოგიერთი პროდუქცია უბრალოდ ევროპიდან შემოგვაქვს და იმას ფასთან წარმოებულია და ფასთანაც ჭირდება. ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენც რო ვაწარმოოთ რაღაცა პროდუქცია, შეიძლება უფრო ძვირი დაგვიჯდეს და თურქეთში მაგალითად უფრო იაფად შესაძლებელი იყოს რაღაცის წარმოება, თუნდაც სოფლის მეურნეობის პროდუქციის, ხო? იმიტომ რომ ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, მასშტაბის ეკონომია არის, ასე შემდეგ. ბევრი სხვა კონკრეტული მიზეზი შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ უკმაყოფილება ცხადია გამოიწვევს, რომ როცა ადამიანებს უფრო და უფრო ნაკლებად შეუძლიათ რაღაცა იყიდონ, რა ვეღარ ყიდულობენ, მიუხედავად იმისა, რომ ნომინალურ ხელფასზე შეიძლება იზრდებოდეს. მაგრამ როგორც უკვე თქვი, ადამიანთა დიდი ნაწილისთვის ეგ ნომინალური ხელფასიც არ იზრდება და რეალურად კიდე ცხოვრება გაუძვირდება. გაუძვირდება ძალიან ბოლო ორი წლის განმავლობაში და ეხლა რაღაცა ზეთზე რომ 20 ლარის მაგიროთ 8 ლარი ღირს, ეგ არაფერში არ ეყოფათ, იმიტომ რომ კვერცხი ისე 5 ლარი ღირს პირობითად, რომელიც 2.5 ღირდა 2 წლის წინ. და ეგ არის ძირითადად პროდუქტები, რომელსაც ვეღარ ყიდულობენ. არ გაურმაგებია ხელფასი რა ამ 2 წლის განმავლობაში, არავის დიდ უმრავლესობას ყოველ შემთხვევაში ნამდვილად არ გაურმაგებია ნომინალურ ხელფასს თუნდაც და ამ ცხოვრება უჭირთ და რასაკვირველი უკმაყოფილება არის. ხო, კიდევ ერთი ეს არის, ხო, ასე ვთქვათ, არგუმენტი იმისთვის, რომ ევროპისკენ უნდა ვიაროთ და სწორად დავდოთ ფსონი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობაზე, მაინც 26 მაისია და ამით შევაჯამოთ. და რა თქმა უნდა, აუცილებლად ევროპისკენ უნდა ვიაროთ და ევროპისკენ სიარულმა ზუსტად იგივე ევროპულ პროდუქციაზე წდომა შეიძლება გაადვილოს და ჩვენც გაგვიადვილდება. ეხაც კარგი სავაჭრო შეთანხმება გვაქვს ევროპის კავშირთან და შეგვიძლია რომ უკეთესად ვიყენებდეთ, არ ვიყენებდეთ, ეგ კიდე სხვა საუბრის თემა არის, ცხადია, მაგრამ დაგვაახლოვებს და რაღაცა უფრო მარტივი იქნება, რა თქმა უნდა, და შეიძლება უფრო ხელსაყრელიც იყოს, ცხოვრების დონეც გაიზრდება და ასე შემდეგ. ევროპასთან დაკავშირებითაც არ უნდა შევქმნათ რაღაცა არასწორი მოლოდინი არც ერთი მიმართულებით, ხო? ან საქართველოს მოსახლეობის 90% ევროპა უნდა, ფაქტი არის ეგ, ყველა კვლევით არის, ანუ 80% ზოგჯერ 90% საქართველო არის, სულ ამბობ ხოლმე ამას ევროპაში, საქართველო არის ყველაზე პროევროპული ქვეყანა. მართლა, ვერც ერთ ქვეყანაში, რო ჩაატარო გამოკითხვები, არც ერთ ქვეყანაში არ არის ეგრე ცალსახად პროევროპულობა არჩევანი, ხო? საქართველო არის ყველაზე პროევროპული ქვეყანა და მთავარი, რის გამოც ეს ასე არის, საქართველოს მოსახლეობამ იცის, რომ ევროპა არის კეთილ
კეთილდღეობა, ანუ ეკონომიკური კეთილდღეობა და უსაფრთხოება. ეს არის რაც ჩვენ გვინდა ევროპისგან და რისთვისაც ჩვენ ვიბრძვით და შეგვიძლია. ნამდვილად, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გილოცავ დღევანდელ დღეს სოსო ბერიკაშვილთან ერთად შევაჯამეთ პრაქტიკულად დღევანდელი ანალიტიკა. მადლობა მას.